Нино Каландадзе არის ჩვენი სტუმარი, ჭავჭავაძის ცენტრის დირექტორი. Დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ქაუტონ ნინო, დავიწყოთ საუბარი აი ამ განცხადებით, აი ამ გზავნილებით, რომელიც ჰქონდა დღეს პოლონეთის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს და ის ახლაც ვივამეთთან იმყოფება და მას არ უშვებენ, არადა მან თვითონ თქვა, რომ ეს იყო პრემიერებს შორის შეთანხმება, ანუ ღარიბაშვილისგან მიიღო პოლონეთის პრემიერთან ერთად თანხმობა, რომ ის შევიდოდა, მაგრამ დღეს გავარკვიოთ, რომ არ ხდება ასე. Რომ აი პოლონეთი ითხოვს ამდენი ხანია გადაცემას, არ ხდება ეს. აი რასთან გვაქვს საქმე თქვენი შეფასება ამ საკითხზე და შემდეგ ევროკავშირზე გადავითით. მოგესალმებით, მადლობს მოწვევისთვის. Მე ვფიქრობ, რომ ამ განცხადებებით იმ თავით თუ ყველაფერი ნათელია და ის, რომ არ უშვებენ, ძალიან ნათლად ჩანს ორი ფუნდამენტური რამ. პირველი ის, რომ იმ თავითვე მოსალოდნელი იყო, რომ არ შეუშვებდნენ, რაც არ უნდა პირობები გაცემული იყო ამაზე, იმიტომ რომ სააკაშვილი პოლიტპატიმარი არის, იმიტომ რომ ამ ქვეყნის პრინციპული გადაწყვეტილება, ამ ქვეყნის დღეს მოქმედი ხელისუფლების და ივანიშვილის პრინციპული გადაწყვეტილება, რომ სააკაშვილი უნდა იყოს პოლიტიკური პატიმარი. განურჩევლად იმისგან, ჩვენ ახლა რა არჩევანის წინაშე ვდგევართ, ჩვენ რა შესაძლებლობების წინაშე ვდგევართ და ევროპა ამის თაობაზე რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ეს არის დეკლარირებული განაცხადი, მათი მხრიდან წინამორბედ შემთხვევაში ეს ასე არ იქნებოდა. და მეორე და რაც ნათლად გამოიკვეთა ასევე, არის ხაზგასმა იმისა, თუ სინამდვილეში რა არის ამ ქვეყნის პრობლემა და სინამდვილეში რა არის პრობლემა, რომ ჩვენ დღეს დიდი ალბათობით მოლოდინ ები გაგვიცრუვდება და იმედები გაგვიცრუვდება სტატუს კანდიდატობის სტატუსთან მიმართებით. განაცხადი, რომ ღარიბაშვილთან ეს საკითხი შეთანხდა, ანუ პრემიერ-მინისტრების ზონაზე ეს საკითხი შეთანხდა, მაგრამ სინამდვილეში საქართველოში ღარიბაშვილი გადაწყვეტილებებს არ იღებს. ანუ პირველი პირი, რომელიც ამ ქვეყნის სახელით საუბრობს, იგი არავინ არ არის და იგი არანაირი გადაწყვეტილებას არ იღებს. რომ აი ოლიგარქის გადაწყვეტილებით პირდაპირ როდესაც საუბრობენ დღეს ჩვენი ევროპელი პარტნიორები, მიხელ სააკაშვილთან მიმართებაში იღუპება საქართველოს მესამე პრეზიდენტი, ხო? ამასთან დაკავშირებით ახლა რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი და ზოგადად ქართული ოცნება ძალიან გაბრაზდებოდა. აი თქვენ რა სიტყვით? აი თუნდაც რომ გადაცემა არ ხდება დღეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის, პოლონეთი ამდენი ხანია ითხოვს, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას მკურნალობაზე, მაგრამ არ ხდება გადაცემაც. ეს არის თუ არა ბიძინა ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილება? ყველაფერი, რაც სააკაშვილის თავს ხდება, არის მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება. უფრო მეტიც, ყველაფერი, რაც საქართველოსში პოლიტიკურ პატიმრებთან მიმართებით ხდება, პრორუსულ პოლიტიკასთან მიმართებით ხდება, ყველაფერი, რაც საქართველოსში პოლიტიკური პროცესის ხასიათს ატარებს, არის მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილება. ქართული ოცნება დამოუკიდებლად საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ და რეზოლუციაშიც ძალიან მკაფიოდ ჩაიწერა, რომ საქართველოს დემოკრატიზაციის პრობლემას წარმოადგენს ოლიგარქი ივანიშვილი და არაფორმალური მართველობა. ამით პირდაპირ ნათქვამია, რომ კობახიძეები, ღარიბაშვილები, ზურაბიშვილები, ისინი საერთოდ არავინ არ არიან. ქართული ოცნება, როგორც ასეთი, არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და მხოლოდ ის იღებს ამ გადაწყვეტილებას. ანუ ნებისმიერი საკითხთან მიმართებაში, სადაც არ არსებობს პოლიტიკური ნება, რომ ამ ქვეყანამ გარღვევა ნახოს, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილება. თავისთავად ეჯგარეშია, რომ ყველაფერი, რაც მიხელ სააკაშვილის გარშემო ხდება, ნებართვები, გაიყვანენ, არ გაიყვანენ, მთელი ეს ცირკი, რომელიც დაიდგა, როდესაც ის დააპატიმრეს, მე რაღაც ციხის კართან კამერების წინაშე ათრიეს, მე იქ კრიმინალების რაღაც დახვედრა მოუწეს, ეს ყველაფერი პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის მიერ დაწერილი სცენარია, რომელსაც ახორციელებენ მისი ხელის ბიჭები, რომლებიც როგორც ჩანს საერთოდ არაფერს, ჩვენ ეს ხანია ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ ფორმალურ დონეზეც აშკარაა, რომ არაფერს არ წარმოადგენს. გადაწყვეტილება, რომელსაც ველოდებით დღეს სულ რამდენიმე საათში უკვე იტყვის ევროკომისიის პრეზიდენტი საქართველოსთან მიმართებაში, რას იზავს, მაგრამ რადიო თავისუფლება, როდესაც ამბობს ჟოზუა კეივს, საერთოდ აქვს ხოლმე ინფორმაცია, ისიც ამბობს პირდაპირ, რომ საქართველოსთან მიმართებაში არის განსხვავებული გადაწყვეტილება, ჯერ იქნება პირობები ჩამოწერილი საქართველოსთვის და შემდეგ იქნება შანსი წევრობის სტატუსი. მოლდოვა და უკრაინა იღებენ ამ სტატუსს. ეს არის წინასწარ ინფორმაცია, რაც ვიცით და ეგრეთ წოდებული ტრიოდანაც ჩვენ გამოცალკევება. აი რას ნიშნავს საქართველოსთვის ეს, თუ ასე მოხდა და ეს ყველაფერი რაც გვაქვს ჩვენ წინასწარი ინფორმაცია, თუ ეს დადასტურდება? ვიდრე საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული,
ჩვენ გამოვთქვათ იმედი, რომ საქართველო მაინც მიიღებს იმას, რასაც ქართველი ხალხი იმსახურებს და მაინც დაუფასდება ის პროდასავლური განწყობები, ქმედებები, რასაც ქართული საზოგადოება ახორციელებს. Გვაქვს თუ არა იმის საფუძველი, რომ ვიყოთ ოპტიმისტები ამასთან მიმართებით? Ცხადია, არ გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი მოწმობს იმაზე, რომ ეს ასე არ მოხდება. Კულუარული ინფორმაციაც რომ არ არსებობდეს ამის თაობაზე, ჩვენ პრაქტიკულად ხელის გულზე დევს, რომ ჩვენ არათუ ტერიტორიუმებს არ ვაკმაყოფილებთ, არამედ ახლო არა ვართ დასავლეთთან, პროდასავლურობასთან და ქვეყნის დასავლეთისკენ რეფორმირებასთან. ანუ ჩვენ საქართველოში ბოლო მრავალი წლის განმავლობაში რაც ხდება, საქართველოს ძალიან სისტემურად, მეთოდურად, მიზანმიმართულად აშორებს დასავლეთს და შესაბამისად ამ გადაწყვეტილებაში ეს დიდი ალბათობით აისახება. ხალბატონინო, აი საუბარი არის იმაზე, რომ იქნება პირობები ჩადებული, პირობები ყველასთვის იქნება, მაგრამ საქართველოსთვისაც იქნება ეს პირობები. რა იქნება ის პირობები, რომელსაც შაგვიდებენ და ჯერ გვეტყვიან, რომ ეს პირობები რეკომენდაციების შეასრულეთ და ამის შემდეგ გაქვთ წევრობის კანდიდატის სტატუსის შანსი, რომ მიიღოთ გვაძლევენ ამის შემდეგ. აი რა იქნება, რომელ თემებზე, რა საკითხებზე? იქ იქნება მაგალითად არაფორმალურ მართველობაზე საუბარი, იქ იქნება მართლმსაჯულებაზე საუბარი, პოლიტპატიმრებზე, თუ აი რას უნდა ველოდოთ ამ ნაწილში? თავად ფაქტი, რომ ჩვენ ახლა გვესაუბრებიან არა კანდიდატის სტატუსზე და მასთან მიმულ პირობებზე, არამედ კანდიდატობის სტატუსის წინა პირობებზე, უკვე ნიშნავს იმას, რომ თუ ეს გადაწყვეტილება ამ ფორმით დაფიქსირდა, საქართველო პრაქტიკულად ჩამოშორდება ასოცირების ტრიოს. ანუ საქართველო აღარ იქნება იმ ქვეყნების ჩამონათვალში, რომელშიც საქართველო ერთ დროს იყო მოწინავე. ეს ასოცირების ტრიო საერთოდ შეიქმნა საქართველოს პირველადი როლით და შემდეგ მიება მას ეს ქვეყნები და საქართველომ ეს ნაბიჯი მიზანმიმართულად გადადგა თავის დროზე, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ისტორიულად მოვიაზრებოდით პოსტსაბჭოთა ქვეყნების იმ აუზში, რომელსაც მიეკუთვნება სამხრეთ კავკასიის ქვეყნები. ჩვენ ბევრი ვიშრომეთ იმისთვის, რომ სწორედ ამ სომხეთ-აზერბაიჯანის საქართველოს ნაწილს გამოვყოფოდით და მიმულიყავით შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებს და იმ ქვეყნებს, რომლებიც უშუალოდ ესაზღვრებიან ევროპას და ჩვენ ეს აქამდე წარმატებით შევძელით. ახლა ფიქსირდება კონკრეტული უკუსვა, ამ უკუსვას ჰქვია სახელი ივანიშვილი და შესაბამისად დიდი ალბათობით ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ასოცირების ტრიოს ჩამოვშორდებით, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ასოცირების გზაზე არათუ პროგრესი არ დაგვიფიქსირდება, არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში დემოკრატია საერთოდ აღარ არის იმ ფორმის, რომელსაც შეიძლება დასავლური გარემო დაარქვა. ეხლა ჩვენ როგორ გვესმოდეს ამ ევროკავშირის სტატუსთან დაკავშირებით, კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებით, რა ხდება? რასაკვირველია, არც ერთი ქვეყანა, რომელიც ახლა სტატუსის კანდიდატობის განხილვის პროცესშია, არ არის ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზად. ამაზე არც არავინ საუბრობს. ან ჩვენ არ იხილავენ ახლა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, არც უკრაინის, არც მოლდოვას. შესაბამისად ბუნებრივია, რომ არ მოიაზრება, რომ ამ ქვეყნებში არის ბწყინვალე დასავლური ქვეყნების კონსოლიდირებული დემოკრატია. ეს ასე არ არის. ჩვენს მიმართ ახლა რამოლოდინიც არის, ან კანდიდატობის სტატუსი ვისაც უნდა მიენიჭოს, ეს არის ის ქვეყნები, რომლებიც შეძლებენ დემოკრატიის მინიმალური სტანდარტის დაფიქსირებას. ანუ ჩვენგან მოლოდინი არის, რომ ისეთ ფუნდამენტურ პირობებს ვაკმაყოფილებთ, როგორიც არის, რომ არ ვხოცავთ ჟურნალისტებს ქუჩაში, ან სკამებით არ დავზავზევთ უმცირესობებს ქუჩაში, ან პრეზიდენტებს არ ვახოხიალებთ ციხის კარამდე, ან არ ვაპატიმრებთ მედიის წარმომადგენლებს იმისთვის, რომ მათ აქვთ განსხვავებული აზრი. ანუ ეს არის ისეთი დაბალი სტანდარტი, რომელიც სრულიად მარტივია, ვად დაკმაყოფილებადია, თუ ხელისუფლებას გააჩნია პოლიტიკური ნება. ეს მინდა კითხოთ ივანიშვილს და ქართულ ოცნებას, ა გააჩნია კი პოლიტიკური ნება, რომ ეს პირობები რაც იქნება ჩადებული, ეს ყველაფერი შეასრულოს, რადგანაც ისინი პასუხისგებლობას ამაზე არ იღებენ. შესაძლო წარუმატებლობა მათ გარდა ყოველას ბრალია და განსაკუთრებით ოპოზიციის ბრალია და რაღაც გადატრიალებას საუბრობენ. ხომ აი რა სიტყვით მაქვს და აქვთ კი ნება იმისა, რომ ამისკენ წავიდნენ? ეს შესავალი იმიტომ გავაკეთე, რომ მეთქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი თავის თავად, ანუ ბიძინა ივანიშვილი არაფორმალური მართ
мартвелоба, олигархиули мартвелоба, ერთი რგოლის ქვეშ მოქცეული კონსოლიდირებული ძალაუფლება გამორიცხავს დემოკრატიას. Ანუ ბიძინა ივანიშვილი დემოკრატია არ არის ურთიერთთავსებადი მოცემულობა, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილისთვის ძალაუფლების დაკარგვა ნიშნავს ყველაფრის დაკარგვას. Ქართულ ოცნებას საერთოდ არ ვსაუბრობ არაფერს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის გარეშე ქართული ოცნება საერთოდ აღარ არსებობს და ძალაუფლების გარეშეც ბუნებრივია რომ აღარ არსებობს. Ანუ ბიძინა ივანიშვილი დემოკრატიულ პირობებში ვერ გადარჩება. Რაც ნიშნავს იმას, რომ მისი პირველადი ამოცანა არის, რომ ახლა თავად გადარჩეს და შესაბამისად დემოკრატიას ყველანაირი წინააღმდეგობა გაუწიოს, რათა მოახდინოს თავისი ძალაუფლების შენარჩუნება. Ამიტომ, არათუ პოლიტიკური ნება არ არსებობს, რომ დემოკრატია არსებობდეს ქვეყანაში, მისი ამოცანაა, რომ საქართველოში დემოკრატია არ იყოს და შესაბამისად ყველა მათი ქმედება, რომელიც არის დასავლეთის წინააღმდეგ მიმართული, მოწმობს ამას, რომ მათთვის დასავლეთი საქართველოში არის საფრთხე. Და ერთსაც კითხავთ, აი პასუხისგებლობა რა გადაწყვეტილებას არ უნდა დადგეს დღეს? Ეს რომ გკითხოთ, ქალბატონიო, პასუხისგებლობა რომ მოუხსნათ მაყურებელს, ვისი არის? Მე ამას გეკითხები სპეციალურად, იმიტომ რომ ქართული ოცნება თვითონ პასუხისგებლობას არიღებს და პირიქით იმუქრებიან და ამბობენ იმას, რომ ჩვენ ფარდას ავხდით ყველაფერს, აი მერე როდესაც იქნება გადაწყვეტილება მიღებული. აი ამაზე რას ფიქრობთ თქვენ? Ეს არის შიდა მოხმარების განაცხადები, რომლითაც ისინი თავის ამომრჩეველს არ ვიცი ამშვიდებენ, არ ვიცი მორიგი პროპაგანდით კვებავენ. პასუხისგებლობის საკითხი აქ არის სრულიად ცალსახა. პასუხისგებელი არის ის, ვისაც ხელეწიფება რეფორმების გატარება, ვისაც შეუძლია სასამართლო რეფორმა გაატაროს, ვისაც შეუძლია პოლიტიკური ნება დააფიქსიროს, რომ არ ყავდეს პოლიტიკური პატიმრები, ვისაც შეუძლია, რომ მედიის თავისუფლება უზრუნველყოს, ვისაც შეუძლია, რომ საპატიმროში უკანონოდ თუ უშვებენ ამა თუ იმ მედიის წარმომადგენელს ან პოლიტიკოს, სასამართლომ ამაზე სხვა გადაწყვეტილება მიიღოს და იყოს ადეკვატური გადაწყვეტილება, როგორც ეს შეესაბამება დემოკრატიის მინიმალურ სტანდარტს, ამის ბერკე განხორციელების ბერკეტები არავის ხელში არ არის, გარდა იმისა, ვინც არის ფორმალური ხელისუფალი ამ ქვეყნის. Ძალიან დიდი მადლობა. ნინო კალანდაძემ, ჭავჭავაძის ცენტრის ხელმძღვანელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.